გმირები. ცეცხლის ალში გახვევულა, გული ეფლითებათ ნელა. იქ ბიჭები შველას ითხოვს, მათი ხმები ზეცას წვდება. მაგრამ ვაი, ცეცხლის კვალმა გადაფარა ზეცა შავად. უძლურია, თავს ვერ აღწევს, ირგვლივ არაფერი არ ჩანს. თავის ქვეყნის და ხალხისთვის სიცოცხლეც არ დაენანათ. ოცნებები და მიზნები ყველა ცაში გაეფანტათ. მუხლმოყრილი, ცრემლიანი გმირ-შვილს ელოდება დედა. იმედი აქვს, თავს დააღწევს, ისევ იქნებიან ერთად. წავიდნენ და თან წაიღეს ბევრი სევდა, ბევრი დარდი. დედას შვილი რომ უკვდება, ეს არ არის სამართალი. ღმერთო, ყველა დაიფარე, ნუ ჩააცმევ დედას შავსა. შენს ხელში ვართ, შენ განაგებ ამ სამყაროს სამართალსა. შენ უფალო, ყოვლის შემძლევ, შეისმინე ლოცვა დედის. იმ ერთ ვარსკვლავს ნუ ჩაუქრობ, ამას გთხოვ და გევედრები.